თავი მერვე. Ამის შემდეგ დადიოდა ქალაქიდან ქალაქში, დაბიდან დაბაში, ქადაგებდა და ახარებდა ღვთის სასუფეველს და 12-იც მასთან იყო. ასევე ზოგი დედაკაციც, რომელიც განიკურნენ ავის სულებისა და სნეულებებისაგან, მარიამი, მაგდალელა წოდებული, რომლისგან 7 ეშმაკი განვიდა. იოანა, ჰეროდეს გამგებლის ქოზას ცოლი, სუსანა და ბევრი სხვა, რომელიც ემსახურებოდნენ მას თავიანთი ქონებით. Როცა დიდძალი ხალხი მოგროვდა მასთან და ყველა ქალაქის მცხოვრები მიეახნენ, მან დაიწყო იგავით ლაპარაკი. გამოვიდა მთესველი თავისი თესლის დასათესად. Და თესვისას ზოგი გზასთან დავარდა, გაითელა და ცის ფრინველებ მაკენდეს. ზოგი კლდეზე დავარდა, აღმოცენდა და გახმა, ვინაიდან სინოტივი აკლდა. ზოგი ეკლებში ჩავარდა, ეკალი გაიზარდა და მოაშთო. ზოგი კი კარგ ნიადაგზე დავარდა, აღმოცენდა და ასმაგი ნაყოფი გამოიღო. ეს თქვა და დაიძახა. ვისაც ყურები აქვს სასმენად, ისმინოს. მისმა მოწაფეებმა ჰკითხეს, თუ რას ნიშნავდა ეს იგავი. Მან თქვა: თქვენ მოგეცათ იცოდეთ ღვთის სასუფევლის საიდუმლოებანი. ხოლო სხვებს იგავებით მიეცა ისე, რომ უყურებდნენ და ვერ ხედავდნენ, ისმენდნენ და ვერ იგებდნენ. ეს იგავი კი ამას ნიშნავს. ის თესლი ღვთის სიტყვა. გზასთან დაცვენილები კი ისინი არიან, ვისაც ესმის, მერე მოდის ეშმაკი და მიაქვს სიტყვა მათი გულიდან, რომ მათ არ იწამონ და არ გადარჩნენ. ესენი კი კლდეზე რომ არიან, ისინია, ვინც მოისმენენ სიტყვას და სიხარულით მიიღებენ, მაგრამ ფესვი არ აქვთ და მხოლოდ მცირე ხანს ამთ, განსაცდელი ჟამს კი განდგებიან. ხოლო ეკალში ჩავარდნილნი ისინია, ვინც ისმენენ, მაგრამ ცხოვრების გზაზე საზრუნავი სიმდიდრე და განცხრომანი აშთობენ მათ და ნაყოფი ვეღარ მწიფდება. ხოლო კარგ მიწაზე დაცვენილნი ისინი არიან, ვინც კეთილი და წრფელი გულით ისმენენ სიტყვას, იცავენ და მოთმინებით იძლევიან ნაყოფს. არავინ ნანთებს სანთელს, რომ ჭურჭელი დაახუროს ან საწოლ ქვეშ დადოს. არამედ სასანთლეზე დადებს, რათა შემომსვლელებმა იხილონ ნათელი. ვინაიდან არ არსებობს დაფარული, რომელიც ხადი არ გახდეს, არც საიდუმლო, რომელიც არ გამჟღავნდეს და არ გაცხადდეს. ამიტომ დაუკვირდით, როგორ ისმენთ. ვისაც აქვს, მას მიეცემა. ვისაც არ აქვს, ისიც წაერთმევა, რაც გონია, რომ აქვს. მოვიდნენ მასთან მისი დედა და ძმები. Da, ახლოს ვერ მივიდნენ ხალხის გამო. შეატყობინეს მას. დედა, შენი და შენი ძმები გარეთგანა, შენი ნახვა სურთ. ხოლო მან პასუხად მიუგო. ჩემი დედა და ჩემი ძმები ისინი არიან, ვინც ღვთის სიტყვას ისმენენ და ასრულებენ. მოხდა ისე, რომ ერთ დღეს იგი ჩაჯდა ნავში, თავის მოწაფეებთან ერთად. და უთხრა მათ: გადავიდეთ ტბის გაღმა. და გაცურეს. როცა მიცურავდნენ, მას ჩაეძინა და ტბაზე ამოვარდა ქარიშხალი. ნავი წყლით ევსებოდა და ყვიროდნენ საფრთხეში. მივიდნენ, გააღვიძეს და უთხრეს: მოძღვარო, მოძღვარო, ვიღუპები! ხოლო მას გაეღვიძა და შერისხა ქარი და წყლის ღელვა და დაცხრენ და ჩამოვარდა მყუდროება. მაშინ უთხრა მათ: სად არის თქვენი რწმენა? ისინი შიშითა და გაოცებით ეუბნებოდნენ ერთიმეორეს: ვინ არის ეს ქარებსაც, რომ უბრძანებს და წყალსაც და ემორჩილებიან მას? გასცურეს ღადარინელთა ქვეყნისკენ, რომელიც გალილეის გაღმა მხარეს არის. როცა გავიდა ნაპირზე, წინ შემოხვდა ერთი კაცი ქალაქიდან. მას ეშმაკები დაუფლებოდნენ და დიდი ხანია არც სამოსელი ჩაეცვა და არც სახლში ცხოვრობდა, არამედ სამარხებში. როგორც კი დაინახა იესო, დაიკივლა მის წინ, დაეცა და ხმამაღლა იყვირა: რა გინდა ჩემგან, იესო ძეუზენა ესი ღვთისა? გევედრები, ნუმტანჯავ! ვინაიდან უბრძანა, არა წმინდა სულ სამკაცისაგან გამოსულიყო. ვინაიდან დიდხანს ტანჯავდა მას, ჰკრავდნენ ჯაჭვებით და ბორკილებით, რომ დაეკავებინათ იგი, მაგრამ ის წყვეტდა ბორკილებს და იდევნებოდა ეშმაკის მიერ უდაბნოებში. იესომ ჰკითხა მას: რა არის შენი სახელი? მან უთხრა: ლეგიონია. ვინაიდან ბევრი ეშმაკი იყო მასში შესული, ევედრებოდნენ იესოს, რომ არ ებრძანებინა მათთვის უბსკრუში წასვლა. იქ იყო ღორების დიდი კოლტი, რომელიც მთაზე ძოვდა. ეშმაკები შეევედნენ იესოს, რომ ნება დაერთო შესულიყვნენ მათში, და მან დართო ნება. გამოვიდნენ ეშმაკები იმ კაციდან და შევიდნენ ღორებში. კოლტი კბოდედან გადაეშვა ტბაში და ჩაიხრჩო.
ეს ამბავი რომ დაინახეს, მწყემსები გაიქცნენ და შეატყობინეს ქალაქსა და სოფლებს. გამოვიდნენ მომხდარის სანახავად. მოვიდნენ იესოსთან და ნახეს კაცი, რომისგანაც გავიდნენ ეშმაკები. იგი შემოსილი და გონსმოგებული იჯდა იესოს ფეხდით და შეეშინდათ. მხილველებმა უამბეს, როგორ გადარჩა ეშმაკეული. ეხვეწებოდა გადარინელთა შემოგარენის უამრავი ხალხი, გასცლოდა მათ. ვინაიდან დიდმა შიშმა მოიცვა ისინი, ისიც ჩაჯდა ნავში და დაბრუნდა. ის კაცი, რომლისგანაც ეშმაკები გავიდნენ, შეევედრა იესოს, რომ მასთან ყოფილიყო. მაგრამ მან გაუშვა და უთხრა: დაბრუნდი შინ და უამბე, რა გიყო ღმერთმა. ისიც წავიდა და მთელს ქალაქში ქადაგებდა, რა გაუკეთა იესომ. როდესაც იესო დაბრუნდა, ხალხმა მიიღო იგი, ვინაიდან ყველანი ელოდენ მას. დაჰა მოვიდა კაცი სახელად იაიროსი, რომელიც სინაგოგის მთავარი იყო. დაემხო იესოს ფეხთით და ევედრებოდა შინ გახოლოდა, ვინაიდან ერთადერთი ასული ჰყავდა, 12 წლისა, და უკვდებოდა. იესო რომ მიდიოდა, ხალხი ზედაწყდებოდა მას. იყო ერთი ქალი, რომელიც 12 წელი სისხლის დენით იტანჯებოდა. მთელი ქონება ექიმებს დაახარჯა და ვერავინ განკურნა. უკნიდან მიიპარა და მისი ტანსაცმლის კალთას შეეხო. იმწამსვე შეუწყდა სისხლის დენა. თქვა იესომ: ვინ შემეხო? როცა ყველამ უარი თქვა, პეტრემ და მასთან მყოფებმა უთხრეს: მოძღვარო, ხალხი გარს გახვევია და ზედ გაწყდება, შენ კი ამბობ, ვინ შემეხო? ხოლო იესომ თქვა: ვიღაც შემეხო მე, ვინაიდან გრძნობ, რომ ძალა გავიდა ჩემგან. ქალმა რა კი დაინახა, რომ ვერ დაიმალა, მიუახლოვდა ძრწოლით, დაემხო მის წინაშე და საჯაროდ განაცხადა. რა მიზეზითაც შეეხო და როგორ უცბად განიკურნა. უთხრა მას: ასულო, შენ მარწმენამ განკურნა, წადი მშვიდობით. ჯერ სიტყვა არ გაეთავებინა, რომ ვიღაც მოვიდა სინაგოგის უფროსის სახლიდან და უთხრა: შენი ასული ბოკდა, ნუ ღარ შეაწუხებ მოძღვარს. მაგრამ იესომ ეს რომ მოისმინა, უპასუხა: ნუ გეშინია, მხოლოდ ირწმუნე და განიკურნება. სახლში რომ მივიდნენ, არავის დართუნება შესულიყო. პეტრეს, იაკობის, იოანეს და გოგონას დედმამის გარდა. ყველა ტიროდა და მოთქვამდა მასზე. მან კი უთხრა: ნუ სტირით, ის არ მომკვდარა, ზინავს მხოლოდ. ისინი კი დაასცინოდნენ მას, ვინაიდან იცოდნენ, რომ მკვდარი იყო. მან კი ხელი მოჰკიდა, შეძახა და თქვა: გოგონავ, ადეკ. და დაუბრუნდა სული. უცებ წამოდგა და მან ბრძანა, რომ საჭმელი მიეცათ მისთვის. გაუკვირდათ მის მშობლებს, ხოლო მან უბრძანა: არავისთვის ეთქვათ მომხდარის შესახებ.